მოგესალმებით. დღეს მოსახლეობა შევხვდით გამგებელს და მის წარმომადგენლებს და ახლა მოკლედ მოგიყვანოთ. მოკლედ სკვერის გეგმა ვნახეთ და ერთი დამატებით ვითხოვეთ, რომ ირგვლივ 4 მხარეს გაუკეთდეს ღობე, რომ ძროხები არ შევიდნენ და იმედი მაქვს დავკეტავთ ხოლმე შესასვლელი კარი ექნება. კიდევ ერთი კარგი ამბავი, ჩემი აზრით კარგი ამბავი შეიძლება ვინმეს არ გაუხარდეს, მაგრამ სოფელში მთავარ გზაზე მთლიანად დასახლებაში დაყენდება კამერები და გაკონტროლდება სიჩქარის შეზღუდვა, სიჩქარე რა, მანქანებისთვის. ეს ძალიან მიხარია, იმიტომ რომ პრობლემა არის ჩვენთან სამწუხაროდ ეგ. და ძალიან სწრაფად გადაადგილდებიან ხოლმე მანქანები და მოკლედ დაჯარიმდებიან შემდეგ ესეთი ადამიანები. კანალიზაციაზე ვისაუბრეთ კიდევ ძალიან ბევრი. სამწუხაროდ სიახლე არ აქვს ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი, შეიძლება განცხადებები დავწეროთ და პროექტი გავაკეთოთ და შემდეგ რაღაცა ოჯახებმა ესე გავაკეთოთ, დავაერთოთ რაღაცა ჭებზე, რომელიც არის. თუმცა ის პრობლემა ჯერჯერობით ისევ რჩება, რაც სოფლის დასაწყისში არის დაზიანებული. გამტარიანობა არ აქვს, მოკლედ იქ კანალიზაციას და ამასთან დაკავშირებით სიახლე ისევ არ არის. ხო, ქვემოთ დასახლებასთან დაკავშირებით ვითხოვეთ ძველ პოლიციასთან კიდევ სკვერის მოწყობა და მოწესრიგება იქაურობის და ვნახოთ ამასთანაც დაპირება კი მივიღეთ და ვნახოთ აბა რა გაკეთდება. იქ ისევ აღსადგენი არის არსებული სტადიონი ქვემოთ, რომელიც არის და იქვე შესაძლებელი არის გაკეთდეს კალათბურთის ფარებიც, ანუ კალათბურთისთვის პატარა სტადიონი და ასევე შესაძლებელი არის პატარა სკვერიც მოეწყოს. ხო, იქ მაცხოვრებელ ხალხს პრობლემები აქვთ, მოკლედ, გეცოდინებათ იქაურებს განსაკუთრებით, რაზეც ვსაუბრობ. აქვე გეტყვით და მოგიწოდებთ, რომ მსგავს შეხვედრებზე მოსახლეობის უმრავლესობა უნდა იყოს ხოლმე რა, ვისაც შეუძლია, თან ისეთ დროს იყო ჩანიშნული, რომ ბევრს შეეძლო მოსვლა. როდესაც რაღაც არ მოგწონთ და მხოლოდ ჩემს დაწერილ პოსტებს ეხმაურებით ხოლმე, ესეც კარგია, მანდ მაინც რო ეხმაურებით, მაგრამ ჯობია რომ გამოხვიდეთ და როდესაც რამდენიმე ადამიანი ხვდებით ხოლმე წარმომადგენლებს, თქვენს ესაუბროთ. მე არ ვარ ვალდებული, ყველას მეგრად ვისაუბრო, არანაირი ვალდებულება არ მაქვს ამის. ასე რომ მოგიწოდებთ, რომ თქვენს ჩვენთან ერთად დადგეთ იქ, ვინც ვიყავით მოსახლეობა და ერთად დგომით უფრო მეტი რაღაც გამოგვივა. და მადლობა იმ ხალხს, მადლობას მე რატო ვუხდი, მეც ისევე ვიყავი გასული როგორც ხვები და ისევე ვითხოვდი, რაც მინდა უკეთესი ცხოვრებისთვის, როგორც ხვები და რაც მეტი ვიქნებით, მით უფრო მეტი ყურადღება მოგვექცევა. წარმატებებს გისურვებთ ყველას.